სახელთა მამისათა, დაძისათა და სულისაც მიდისათა. ბანგების საქმეა, რომ თვითონ ბოსი იყო შვილი სალმონისა და რაბ მეძავისა, რომელიც ცხოვრობდა იერიქონში, და რომელიც შეიძლება სტოვრები. თვითონ დედა ბოსისა იყო წარმართაგანი იერიქონის მოსახლეობიდან, მაგრამ ეს არის ის ერთ-ერთი ის შემთხვევა, რომელიც ჩვენ უკვე ახსენ და კიდევ გავიმეორებთ, როდესაც წარმართაგან მოიქცა ჭეშმარიტი საწმებისაკენ ადამიანი და დატოვა კეთსახურება და შეიყვარა ჭეშმარიტი ღმერთი. თავი დაზდო, იმიტომ რომ სტოვროთა მიღება სახლში და მათი გადამალვა სიკვდილით ისჯებოდა. მან ფაქტობრივად სასწაულზე დადო თავისი ოჯახი ჭეშმარიტებისათვის და უფალმა მას მისცა მომავალი, ერთ-ერთი მსტოვართაგანი სალმონი მერე ცოლად მოიყვანა ექაბი და მათგან მათ ეყოლათ შვილი ბოოზი. და აი როგორ გრძელდება ეს ხაზი და ეხლა ბოოზი არის ნათესავი ნოემინის და რუთთან შექმნის ოჯახს. როგორ მოხდა ეს ყოველივე? როდესაც დამთავრდა მკა მოსავალი აიღეს, ხდებოდა მერე ამ მარსეულის გამოცეხვა, განიავება, დასუფთავება და შენახვა მისი. ნოემინმა უთხრა თავის რძალს, რომ ასულიყო ისევ აი ამ კალოზე, სადაც მოხდებოდა დასუფთავება ამ მოსავლის, და თირჩევა მისცა. ამჯერად სამუშაოდ არ მიდიხარ შენ და დაიბანე კარგად, იცხე შენთვის სუნელები, შეიმოსე სადღესასწაულო სამოსლით და ფარულად მიდი კალოზეო. და დაელოდე, სანამ დამთავრებენ მუშაობას და მერე დასდებიან, პურშე ჭამენ და დააკვირდი, რომ ბოსი რომ მოილხენსო, მერე დაწვება და დაიძინებს კალოზეო და შენ დაიმახსოვრ ის ადგილი, სადაც ბოსი იქნება და იქ უკვე დაღამებისას მის ფეხთით დაწექიო. ნოემინი იცნობდა ბოს როგორც კეთილმოწუნე, პატიოსან ადამიანს, კეთილგონიერ ადამიანს. ამიტომ როდესაც რჩევას აძლევს თავის რძალს, ცნობილია რომ იცის, რასაც ამბობს, რომ ეს სასტურში არ აგდებს თავის რძალს, არამედ იცის კეთილმოწუნეობა და სულიერება ბოსისა და ის არაფერს ზედმეც არ იკადებს. თან ამასთან ერთად, როდესაც დამთავრდებულ მოსავლის აღება და დაბინავება და იქ ლხინი იქნებოდა, მერე ახალგაზრდობა იქ ხადია, მღეროდა, ცეკვავდა და არც ის იყო გამორიცხული, რომ ახალგაზრდებს შორის მომხდარიყო სასიყვარულო ურთიერთობები. ნახშოთ, ამას მოაშორა დედამთილმა და ურჩია, რომ ბოსის ფეხთით დაწოლილიყო. შუა ღამეს ბოს გამოიღვიძა და იგრძნო, რომ მის ფეხთით ვიღაცა წევს, შეკრთა, დამოდგა და კითხავა: ვინა ხარ, რომელი ხარ შენ? და აი მაშინ რუთმა უთხრა მას, რომ ეს მე ვარ რუთი, ძალი ნოემინისა. ბოსმა დალოცა რუთი და თქვა, რომ უთხელ ხარ შენ, რომ აი არ წახვედი იმ ახალგაზრდებთან, ჭაბუკებთან და იმათან არ მოილხინე, არც ბიდართან, არც ღარიბთან, არამედ მოხვედი აქ და როგორც კეთილმსახური ჩეფეხდით ხარ. დაც ჭეშმარიტად ნათესავ ვარ მე, არამედ არც ნათესავი სხვა იუმახლობელესი ჩემსა.
იქცეოდა ამას ღამესა. დაიყო სხვალისაგან უკვე თუ გითვისოს შენთ, თვისით გიყავთ შენ. უკვე თუ არა უნდეს თვისობაი შენი, თვის გიყო მე. ცხოველას უფალი და დაწვა იგი ვიდრემდე განთიადადმდე და დაიძინა ფერხთა თანა მისთა ვიდრე ხვალისადმდე. დააღდგა იგი უადრეს ვიდრემდე იცნას კაცმან მოყვასი თვისი და თქვა ბოოს, ნუმცა ვინ უწყის რამე თუ მოვიდა დედაკაცი კალოსა ამას. და რქვა ბოოს, მოიპყარ სამოსელი შენი აქა, რომელ გმოსიეს შენ და განმარტე იგი, ხოლო მან მოუპყრა მას და გარდაუწყო მას ექუსი საწყაული ქრთილი და დაზდვა იგი მას ზედა და შევიდა იგი ქალაქად. მაშინ ბოოსი ბოოს არ ყავდა ცოლი, არ შეუქნია ოჯახი. Არა იმიტომ, რომ მას არ შეეძლო ოჯახის შექმნა, მდიდარი კაცი იყო. არამედ მას არ უნდოდა შემთხვევით ეს იგი და გატაცებით და ხიბლით მოეყვანა ცოლი. ძამიერი სილამაზით თუ ლაღობით მოხიბლულს არ უნდოდა მოეყვანეს. და როდესაც იხილა გონიერება რუთისა, მისი ასეთი დამოკიდებულება დედამ თილის მიმართ, რომ შრომელი არის, პატიოსანი არის, გონიერი არის, მან მიიჩნია, რომ აი სწორედ ასეთი მეუღლე მინდა მე. მაგრამ რუთს ეუთხრა, რომ არის ნათესავი, რომელიც უფრო ახლოს არის, ახლო ნათესავური კავშირი აქვს მას და ესეთ მას აკუფლება, რომ შენ მოგიყვანოს ცოლად და თუ ის არ მოგიყვანს, მაშინ მე მოგიყვან ცოლად. ხოლ შენ ახლა წადი შენ დედამთილთან და იქ დაიცადეო. დავით არცა შევიდა რუთ დედამთილისათვის ისა და რქვა მას: რაი არ სასულო, ხოლო უთხრა ყოველივე რაიცა უყო კაცმან მან და რქვა მას: ექვსი ესე საწყაული ქრთილი მომცამე და მრქვა მე, ნუ შეხვალ ცალიერი დედამთილისა შენის. ხოლო მან რქვა მას: დაჯე დასულო, ვიდრემდე გულის ხმა ხო შენ, ვითარ იგი არა დაავარდეს სიტყვაი, რამე თუ არა დაიდუმოს კაცმან მან, ვიდრემდე აღასრულოს სიტყვაი იგი დღესვე. დავასრულე ჩვენ საუბარს, დაგეშნებებით.